პირველ რიგში ხედავთ, რომ ხალხის ვართ, ბავშვში პრეტენზია პრაქტიკულად არ არის. ანუ ისინი კარგად ხედავ Baton kaha gesmit chemi. Baton kaha rogorc chans garkveuli kharvezebia signaltan dakavshirebit chven baton kahas kaha golgulashuls rondelis fondis evropuli klubebis tsentris direktors staubrundebit kamushebis momdemno blokshi manamde ki reklama reklamis shemdeg randomime tsutshi dakibrundebit klubs tumartan ertat tu kharveze gamosorda ar gadartot. Ahtga kavshi. Mi mgoni ahtga. Aba chota khanis vatsadot. Ia, ia. Po, ar vici rato, sheileba nisria da tsvimaa da imiton mokta es. Dges zalyan bevri saubari mkonda imit internetit da aratsu sashi. Ra ragat ganateba. Ყოველთვის ვართ და უბრუნდებით კახა გოგოლაშვილს, რონდელის ფონდის ევროპული კვლევების ცენტრის დირექტორს, რომელიც გვესაუბრება იმ მთავარგზავნილებზე, ჯერ რომელიც ქართული ხალხის მიმართ იყო დღეს ბრიუსელიდან ჟოზე ბორელის ბრიფინგზე. Ეს კონფერენციაზე. Დიახ, ქართული ხალხის მიმართ, რა თქმა უნდა, ნუ მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ქართული ხალხის მიმართ პრეტენზია ევროკავშირში არ არსებობს. დიქით ყველა უსვამს ხალხს იმას, რომ ისეთი მხარდაჭერა ევროპული ინტეგრაციის მიმართ, ევროკავშირის მიმართ, საერთოდ ევროპის ფასადოვის ისეთი პატრონისება და ღირებულებების ისეთი სტრაფვა ევროპისკენ, როგორც საქართველოსა და ქართულ ხალხს აქვს, იშვიათია სხვა ქვეყნებში და მათ შორის ევროპის წევრ სახელმწიფოებშიც კი. ამიტომ აქ პრეტენზია არ არსებობს. Მაგრამ არის, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი პრეტენზია იმის მიმართ, თუ როგორ ასრულებს ხალხის ამ დაკვეთას ხელისუფლება და მთავრობა. თავისთავად, აქ არ არის საჭირო ევროპულ მხარესთან კამათი იმასთან დაკავშირებით, მე შევასრულე და შე რატო მიწვირო არ შევასრულე და იქით, ესე ვთქვათ, რაღაცნაირად პრეტენზიების წარმოება, რომ აი არასამართლიანი იყო ის გადაწყვეტილება, რომელიც ვთქვათ მიიღეს ივნისში, რომ უკრაინას და მოლდოვას მიანიჭეს სტატუსი და თურმე ჩვენ არა და ასე შემდეგ. ეს არის აბსურდი, იმიტომ რომ როგორც თავად ბორელმა აღნიშნა, არ შეიძლება რომ მოწაფე თავის მასწავლებელს ედავებოდეს იმაში, რატო მაფასებ ესე და რატო მიწერ უფრო დაბალნიშნა ვიდრე მე ვიმსახურებ და ასე შემდეგ. მასწავლე, ნუ ყოველ შემთხვევაში ევროპული ტრადიცია და კულტურა ესეა, რომ მასწავლებელი განსაზღვრავს იმას და უფრო კარგად ხედავს, როგორ არის მომზადებული მოწაფე. და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, საქართველოს რეფორმები უფრო კარგად ესმით ევროპაში, რა არის მისაღები და რა არა იმ პროცესებში, რომელიც საქართველოში ვითარდება. მაგრამ აქ მარტო იმ 12 პუნქტზე არ არის საუბარი. მე მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ბორელი, რა თქმა უნდა, ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელია საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში. მის კომპეტენციაში შედის კონსოლიდირება ევროკავშირის შეხედულებებისა საგარეო, ესე ვთქვათ, პროცესებზე და უსაფრთხოების და სტაბილურობის საკითხებზე მთელ ევროპაში და მსოფლიოში. ამიტომ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ საქართველო უკანასკნელ დროს პრაქტიკულად არ უერთდება ევროკავშირის განცხადებებს, ეგრეთ წოდებულ საგარეო და უსაფრთხოების საკითხების განცხადებებს. აი, ამ ხრივ შეახსენა ფრენების აღდგენა. დიახ, ბატონო კახა, ამ კონტექსტში ზუსტად ჟოზე ბორელმა დღევანდელ პრეს კონფერენციაზე ფრენების აღდგენის საკითხი შეახსენა ირაკლი ღარიბაშვილს და თქვა, რომ ამას საგარეო პოლიტიკური თვალსაზრისით, ქვეყნის საგარეო პოლიტიკური თვალსაზრისით ძალიან დიდი ესეთი მკაფიო გზავნილის მნიშვნელობა ჰქონდა. ამ ხრივ როგორი იყო დღეს ბრიუსელის გზავნილი საქართველოსთვის?
Iki, rătcam unde este zustat imi mas echipa, anu frenebi zâmbet gena ruseta, n-am nebismeri săhit cu demarși, mukmedeba romelitz, arșe sabameba Europul saert, Europul strategia zustat imi. Rătcam unde damazi ne vede training urtie, tobe bismis mitoro. Armoidien, te vreau ca și noi, mii, o să aviso jahši, vehana, romelic, am șept cu așa, troist, henis, rol, sasrulec, da, ariziareps, im principe, da, șehedulebeps, sagare o politică și romelic, te vreau ca și zgačnia. Romelic, consolidație, zalend, id energie, scharta. Vreau ca și cel cu echne psițari, gans hoibe, magram, am gans hoibe, dat zlevaze. Iseni harjave nu am rău dros, energia asta, achțeven compromis. Da, sakartvelo, romelic stilops integrebas Evrokavshirshi, ariziareps, am saerto shehedulebeb, zalien bevri mimartulebi. Machoris magalitat ekha dabombvebi, romelic xedeba samokhalako infrastrukturis Ukrainashi, gansakutrebit, es vtkat rusetis danashaulebebi, samkhedro danashaulebebi da tugnebat bavshebis gatatseba da asshemde. Qvela amastan dakavshirebit ganzkhadebebs sakartvelo ar uertsdeba. Anu aștepteți demonstrativ la tro, iis schvana irat picrop sam sakit kadzian, picrop srom es visi sakme ararida. Ese integrația martivaș verga horțil de ba Europa și și. Unda iko sruli urtiet gageba da tam hoedra da. Am context și prene bis adgena mașinodes la Europa și ma ruseti da sajto tagrzala, pa da nairi prene bida. Čuen ehla vitske tam na kopier da bednier urtiet da bez ruseti da ne saigi. Prenebi s-a gândit că zaga a fost apartament, gzeps, apartament, vacroba, da se șende. Imitorul turmei este ce ne interesia. Am și întreba și Europa și să zbeuri interesia, o să mă contextul în gamom din aer, o să ruseti agresor, gamom din aer, Europa se nu trebuie ganat gurebi. Am droș ce ne ganuitare, va urtier tu, viscusetă, manda mai zbi să salme veliară. Pentru că așa, de mii de câte hotimaze rom premier-ministri dres presconferințeze mai ți apelirea de politicuri gădeți cu atitudinea bismișnul obaze mani sau bra. Așa ve recomandăție abzet schadia sami ziritati gama coromelți man cu arom cerkit de dauzle velia. Da, zâlian didi curat greba gama xula imaze rom xalchi imsa xureb se vreo cașiris candidati status da așa ve imaze rom politicuri gădeți cu atitudinea bad zâlian mișnul obani. Tcu ni azret Tbilisi dan Bruxelles kendrogori Havat gadat cu etenii mas, vis vis mi-a nici unda visara. Cei le bășen, iscare martela conde, șe sule pentru cada peri. Magram, Evrocam și liste vrei pe grepis interesi are tcheode, sa moment și amas. Tumța, ce am credat că Evrocam și liste interesi ar să aibă psrialura. Magram, mi-a nici gasa cu etenii mas, tu ramdenat hirsni var, cuen, da, ramdenat story, kneba, kneba, Evrocam și liste gapă pe proces ispis, ehla, candidatii status miniceba. Ac ერთადერთი argumenti da ხაზგას იმისა რომ ხალხი იმსახურებს არის სწორედ ის რაღაც ესე ვთქვათ შესაძლებლობა რომელიც ჯერ კიდევ რჩება იმიტომ რომ აშკარაა და ცალსახარო ევროკავშირი არის უკმაყოფილო იმითი ბევრი რაღაცით გარდა 12 პუნქტისა მაგალითად იგივე იმპიჩმენტი რომელიც ამოიწეს პრეზიდენტის მიმართ როდესაც ის ახორციელებდა ვიზიტებს სწორედ კანდიდატის სტატუსის ადვოკატირებისთვის ვიზიტებს ახორციელებდა ევროკავშირის წევრების ლიდერებთან და ამ დროს ამოიწეს იმპიჩმენტის პროცესი. Ამის გარდა ჩვენ ვიცით უამრავი სხვა გამონათქვამები ომის დაწყებას გვიბიძგებენ და ევროპარლამენტის მიმართაც გამონათქვამები და რაღაცები. Ნუ ევროკავშირი მოკლედ უკმაყოფილოა ჩვენი მთავრობის აი ამ ესე ვთქვათ მოქმედებებით. Მაგრამ ერთადერთი აქ ესე ვთქვათ ნათელი წერტილი არის ქართველი ხალხის აი ეს ურკები ნება და მისი დემონსტრირება იმისა, რომ ჩვენ ნამდვილად გვინდა და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს პროცესი არ შეფერხდეს და საქართველომ იაროს რეფორმების გზით და გახდეს ღირსი. აი ამან შეიძლება გადაარჩინოს ერთადერთი სიტუაცია და არა იმან, რაზეც აპელირებდა დღეს პრემიერ-მინისტრი, რა თქმა უნდა, თითქოს ჩვენ დაუმსახურებლად ვიჩაგრებით და ასე შემდეგ.
Bato Kaha, impeachment-is proceduris daceba ahsenet, da, amestan dakavshirebit minda kithot dres Josep Borrellmas isaubra am temaze, beri tkveni kolega, rodesats kartulma otsrebobs amoizqo prezidentis impeachment-is procedura, ambobda rom es zalyan did gavlenas moaxtenda sakartvelos sagareo politikaze, am gadmosakheditan Josep Borrellis dghevandeli gantskhadebebidan gamomdinare, tkveni azrit ra ukve gamoixo am gavlenam shedegi. Kiki, ratkma unda, es damatebiti argumenti iqo da, nu ukve me mgonia eseti sakhis gamokhdomebi mat ukve agar ukvert kargat itsian rats khdeba, magram nebisner shemtkhovashi es ar jdeba mtlianobashi ai suratshi romelsats isini moelian sakartvelodan, kho? Mat undat pasukhisgeblobit akhsapse partnyorebtan khondet utiertobebi da Rapasuhis Geblova Vezea, Saubari, Rapasuhis Geblova Vezea, Zunovaze, Rodesac, Aškara, Tesepkat, Deba, Rigeri, Reba, Iseti procese, Romelic, Hels, Ušilis, Evropa, Ušilis, Fridan, candidatii statusi, Meliceva, Čentis. Da, Ratkma, un mat, Arkigans, Oba, Čentis, Prezidentis, Mimar, Moksos, Tuara, da, Danember, Danember, Arkigans, Čentis, Prezidentis, da, Arendobijan, da, spada, Svažet, Pulevi, Teorie, Psa, Magram, Memgonie, Roma, Sara, Cristova, Europa, le viare, zarem pragmatul, half, da, isini pragmatul, politica asta, isini hedavero, trenii prezidenti, ari Monkhre, Sakartvelos, Europa, Ušilis, Integrații, Chadis, da, advocatul Reba Sahtens, iskere, tavsi, kaweps, tavrobis, kritic, izganatski, trenii nahetes, Europarlament, ci misi, damo, sto, rodi, zacman, practicul, targa, critica, ara, perci, tavroba, da, heli, supleba, mitoro, konda, mizani, rom, Sakartvelos, imidži, șeek, până, ufru, da, de biti, Sakartvelos, mimer, Europarlament, repci. Da, ai am pirobepsi, tavroba, Ušilis, mas, vizite, vizganhorceleva, zarazrev, supleba, sto, iaros, mașii rodesa, zerta, derti, Adamiani, șeleba, itka, ceni, institute, visestvat, mesve, urebizgan, da, politicuri, am establishment, ci aris, albo, prezidenti, romasac, șeuzli, ragaz, gavlena, Muachtinos, Europis, liderebze. Da, ragaț gavlena, procese iconios. Soret ima se serca dublok aven, ai am Europa și și asfazda mis vizitebs. Da, mașii rode sa ții sama smaința horcele, spekni si interese bidan gavom dinare, hdeba misi e serca impeachment izde, este că steloba, im sere mohtes misi discreditație, ratko de impeachment izde. Procedura verda sundeba bolomde da ver moxteba ara kontrolande dikvebi magram diskreditatsia khom khdeba da protsesis tlianat mashi rodesats is esaubreba utsqo liderebs da andros modis mesidji ro es prezidenti impeachmentis proceduris esetvat procedurashia mokhvedrili titkos es sheuratsqopa marto prezidentis ki erari am shemtkhovashi areme da im lidersat romdesats khdeba am momentshi Aca ne vei șeura, scobă, smei, este diplomatia și didihanim, stamu șeura, nu, tai 20 ani, tai argat vițiro, magali, tai el ce bis, gatu, eva, arhadeva, în moment, și pet nidan, rode sa ci sini ragat, vola pare că basat armo ebe, na, ragat seriozul, sa ki trebuie, dava le basa surul eben, impregnare, și rat sarma da, ce au selcima, misi gatu, eva, în moment, și treba arastor, medebat, sagare, sagare, sami stă tu, am dus, gaitu, eva, selcima, nu, tavi stava, te rode sa prezidenti, a horcier, se seti mișto, vis vizit. Eseti mișnovi s-a gândit dacă o șept Andros, impeachment is dat ceva, ucan dat, este ce în impeachment is procedura, zvicu, to, es absolut ce urat, cum im kvehni, sada se schedeba, sada se viziti por cel deba. Da, rogor și ele, am așa ut, poscheli, ce împi se candidatii status miniceba. Es are absolut arastori, da, absolut arastori, da, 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 arastori, da,